Ertel Mogisal, mă bitim, maestro Sahalam, pe psuhura, sam sa ze dama, vedro susmen, talgaze, femet, hot, stat, hot, hmet, ide, švedi, studie, și hati, acuata, ze gana, gzobs, mușaubas. Ahali tauba, ahali inițiativa, Constituție, civili redacție, ca atval, sine, boliva, de bisam, ahmed, de basmoit, hosta, sa Constituție, sa sa martlu, sa tu, sa arcel, sam za deb, sa parlamentul arcenebis, mim din eretris, mai și chatare, bis mothonit. Are sam dobro organizații, sam zvon, elizgan, sa debit, arcenebis, șem, dgomaze, chatare, bis șem, tvoi, și mohmed, parlament, mușaubis, vada, odhit, lis, nadslot, odhit, elida, exit, gamusti, samaskarda, dar vobe, bisa, prezidentul, vada, bisa, ceheba. Ხელმძღვანელის განცხადებით მისმა ორგანიზაციამ ვადების დაზუსტების მოთხოვნით პარლამენტსაც მიმართა რამდენჯერმე, თუმცა უშედეგოდ ამჟამად კი კანონიერი ვადგების დადგენას უკვე სასამართლოში შეეცდება. Საქართველოს პარლამენტის უფლებამოსილების გადაცილება გამოდის 6 თვის ვადით, საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების გადაცილების ვადა გამოდის 10 თვე. Ანუ შესაბამისად, ეს დარწმუნებულად საქართველოს თითოეულ მოქალაქემ, როცა აკეთებდა არჩევას, თავის როცა არჩევანი გააკეთა, მან აირჩია საქართველოს პარლამენტის წევრები 4 წლით და არა 4 წელი და ნახევრით და პრეზიდენტი აირჩია 5 წლით და არა ფაქტიურად 6 წლით. ჩვენი შეფასებით არის ესეთი, რომ საქართველოს პარლამენტმა თვითნებურად გაიგრძელა თავის უფლებამოსილების ვადა. Ანუ დაარღვია კონსტიტუციის მეხუთე მუხლი და თვითნებურად მიითვისა ხელისუფლება. რატომ არ დადგა ამდენ აქამდეც იყო და მართლა ძალიან ისეთი იმედი ქონდა, რომ იქნებოდა შესაბამისი ადეკვატური რეაგირება, მაგრამ ეხა უკვე აღარ არის მისი ვადა, რომ უკვე იმ ვიღაც კეთილნებაზე იყო დამოკიდებული, მხოლოდ არსებობს შესაბამისი სარჩელი, მხოლოდ კონსტიტუციურ სასამართლოს შეუძლია დაამყაროს წესრიგი და გაუქმნოს ეს ნორმები. ვადები არის საკმაოდ ჭიდროა, საქართველოს სასამართლოს მაქსიმუმ ექნება 30 დღე, რომ განიხილოს სარჩელი. Ანუ შეიძლება მან გადაწყვეტილება მიიღოს და ალბათ გაითვალისწინებს იმ ვითარებას, რამდენად მნიშვნელოვანი საკითხი არის და შეიძლება უფრო დაჩქარებულად მიიღოს, მაგრამ 30 დღე აქვს მაქსიმუმ სარჩელის მიღებიდან, რომ გადაწყვიტოს დადებითად უარყოფითად. Თუ გადაწყდა, თუ უარყოფითად დადაწყდა, შესაბამისად არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ ჩემი პოზიცია ნამდვილად არ შეიცვლება მაგითი. Თუ გადაწყდა დადებითად, არჩევნებიდან ჩატარდეს არაუგიანეს ივნისის თვისმაში. Კონსტიტუციონალისტ ავთან დილ დემეტრაშვილის განცხადებით კი საპრეზიდენტო არჩევნების ვადის შეცვლის შემთხვევაში 2009-2010 წლებში მიღებული კონსტიტუციური რეფორმა წყალში ჩაიყრება. მისი თქმით, დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ ნორმები, რომლებიც ამ რეფორმის დროს იყო დადგენილი და კონსტიტუციურ კანონში აისახა, 2013 წლის ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში არჩეული პრეზიდენტის ფიცის დადების მომენტიდან ამოქმედდეს. Ანუ ამ შემთხვევაში პრობლემა სიტყვა ოქტომბერი იქმნის და სწორედ ამ სიტყვის გამო საპრეზიდენტო არჩევნების 2013 წლის იანვარში ჩატარება კონსტიტუციური კანონის ამოქმედების საკითხს ეჭქვეშ დააყენებს. Რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნების მაისში ჩატარებას, მისი განმარტებით ამ შემთხვევაში პრობლემა ნაკლებია. Რათა სასამართლო არასამთავრობო ორგანიზაციის სარჩელს დააკმაყოფილებს, მხოლოდ კონსტიტუციაში ახალი ცვლილებების შეტანა გახდება საჭირო. Რათა გაუქმდეს ის გარდამავალი დებულება, სადაც წერია, რომ პარლამენტის არჩევნები 2012 წლის ოქტომბერში უნდა ჩატარდეს და არჩევნების ჩატარების ახალი ვადა უკვე ამის შემდეგ დადგინდეს. Experti Gaha Gahishvili ki archevnebis maishi chatarebas nakleb realurad miichnevs da atskhadebs rom khelisuflebas es kampania sva temis gadasaparat sjirdeba. Akhali taoba akhali initsiativis ganskhadebas khelisuflebis interes saparlamento opozitsiis natsilis ukavshirebs. Mati ganskhadebit archevnebis tarikhis gadmoceva amomrchevalta siebis gadamotsmebas gaartulebs partiebs ki mosamzadeblad naklebi dro eknebat. Kartuli dasis lideri ar gamoritskhavs rom es gadatsqveteleba martvelma gundma Mikhail Saakashvilis Barak Obamastan shekhodris shemdeg miigo. Prezident demokratebi ki maishi archevnebis gadmotanas are თანხმებიან მათი თქმით ამ საკითხის განხილვის უფლება საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს, თუმცა თუ საარჩევნო ვადები შეიცვალა, ეს მხოლოდ ხელისუფლების ინტერესში შევა. გიორგი ახვლედიანის განმარტებით, ქრისტიან დემოკრატები წინასაარჩევნო პერიოდში განუწყვეტლივი იმყოფებიან, მაგრამ მაისში არჩევნებისათვის სრული მზაობისთვის არც ისინი არ იქნებიან მზად. Ფიქრობ, რომ ხელისუფლების ინტერესებში მაისში არჩევნების ჩატარება არ უნდა შედიოდეს, იმიტომ რომ გახსოვთ, რომ ალბათ რიგმა პოლიტიკურმა პარტიებმა იმ 12 პუნქტიან შეთანხმებას მოაწერეს ხელი და ჩათვალეს და მთელ საერთაშორისო საზოგადოებას აუწყეს, რომ თურმე ხელისუფლებამ რაღაც წინ გადადგმული ნაბიჯი შესთავაზა მათ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით. ამ სია კომისიამაც თუ არ დაზუსტა სია და არჩევნები ისე ჩატარდა,
ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც თავის დროზე ხელს აწერდნენ ხელისუფლებასთან ერთად და იძახდნენ, რომ წინ გადადგმულინა ბიჭი, ისინიც გამოვლენ და იტყვიან, რომ ხელისუფლებამ ფაქტობრივად უარი თქვა სამართლიან არჩევნებზე ჩატარებაზე. ეს არის ნაციონალურ მოძრაობასთან მჭიდროდ დაკავშირებული, ასე იგი, არასამთავრობო ორგანიზაცია. ამიტომ გამიჩნდა ეჭვი, რომ პრეზიდენტს ამ გრძელვადიანი პოლიტიკური პროცესში ნერვებმა უთხუნა, ვეღარ გაუძლო და ცდილობს ახლა არეულობა შემოიტანოს ოპოზიციურ ფლანგზე, ანუ ჩვენ ნაკლები დრო გქონდეს მოსამზადებლად ორგანიზებისთვის. როგორც ჩანს, ხელისუფლებას გათვლილი აქვს ის პროცესები, რომელსაც ახლა აქვს ადგილი. ეს დაკავშირებულია ასევე ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის აღდგენის პროცესთანაც და როგორც ჩანს, ამ ვადების გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ მას გვერდში ყავს ფსევდო ოპოზიცია, რომელიც მას პოლიტიკურ ველში გაუწევს კონკურენციას, ფსევდო კონკურენციას, მას ის რეალური ოპოზიციური ძალები მიაჩნია უბრალოდ პოლიტიკური ველიდან გასაწევად. ყველაფერი იწყება ზაფხულში, ანუ სიების გადამოწმება უნდა წავიდეს აპრილი-მაისი და უნდა დასრულდეს 15 აგვისტოსთვის. მეორე საკითხი, მონიტორინგი და კომისია იწყებს მუშაობას 1 ივლისიდან. შესაბამისად, ეხლა ჩატარება ნიშნავს არჩევნების, რომ ეს არანაირი ესეთი მსგავსი ინსტრუმენტები არ იქნება. Da, ის გარემო, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, რომ ცოტათი უკეთესი მაინც გახდეს, ეს გარემოც კი არ იქნება. ხელისუფლებას აქ გადაულახავი შიში. იგი ფიქრობს, რომ მაისამ ოქტომბრამდე ვერ გაძლებს მრავალი მიზეზის გამო, არ ეყოფა არავითარი რესურსი იმისთვის, რომ მიიტანოს თავისი თავი არჩევნებამდე. ამ მდგომარეობაში ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ როგორც ჩანს, თავის სატელიტ არასამთავრობო ორგანიზაცია შეეტანო საკონსტიტუციო სარჩელი. ჩვენ ვიყავით მზად აი ესეთი განვითარებისთვის მოვლენების, არა გადამწყვეტი მნიშვნელობა ქართული ოცნებისთვის, როდის იქნება არჩევნები. იქნება მაისში დაუმარცხებს სააკაშვილს, იქნება ოქტომბერში დაუმარცხებს სააკაშვილს. ჩვენი შეფასებით, როგორც სამართლებრივად, ასე პოლიტიკურად, ეს არჩევნები უნდა გაიმართოს ოქტომბერში. მით უმეტეს, კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის სიების დაზუსტება და ეს უკვე გაწერილი არის, გეგმა არის, რომელიც სადაც ზაფხულს უნდა დამთავრდეს. ჩვენ ღიად ვამბობთ, რომ დღეს თუ ვინმეს შეუძლია ჩაატაროს სრულფასოვანი არჩევნები უახლოესი ორი თვის განმავლობაში და ორი თვის შემდეგ და არის მზად არჩევნების ჩასატარებლად. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლება. ვერც ერთი ოპოზიციური პოლიტიკური ძალა დღეს ვერ განაცხადებს თავდაჯერებით იმას, რომ ის არის მზად იმისათვის, რომ სრულფასოვნად ჩაატაროს ორ თვეში არჩევნები და მიიღოს მონაწილეობა და მოესწროს მთელი იმ პროცესის წარმართვა, რასაც სრულფასოვანი საარჩევნო კამპანია ჰქვია. გარდა ამისა, ყველას გვესმის, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს უმნიშვნელოვანესი პროცესი, რომელსაც ჰქვია ამ შემთხვევაში ამორჩეველთა სიების გადამოწმება, დაზუსტების პროცესი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს საკითხი გახილვისაგანი უნდა გახდეს და შესაძლებელია ეს გახდეს საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვისაგანიც, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში მოსამზადებელი პერიოდი უპირველეს ყოვლისა ჭირდება ყველა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალას. ბიძინა ივანიშვილის გამო შეიძლება ეს მოხდეს, თუ უბრალოდ იმის გამო, რომ ყველაზე მომზადებული, ყველა სხვა პოლიტიკურ ძალაზე მომზადებული ხელისუფლება აღმოჩნდება. ჩვენ მთავარია ამ შემთხვევაში ოპოზიციურმა პოლიტიკურმა სპექტრმა ეს პროცესი ჩვენივე მეშვეობით არ დავაჩქაროთ. ებრძებები კი მიიჩნევენ, რომ ახალი თაობა, ახალი ინიციატივის განცხადების დაკმაყოფილების შემთხვევაში საქართველოს პარლამენტში უმრავლესობა კვლავ ნაციონალურ მოძრაობას ექნება. სოსო შატბერაშვილი ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალების შესახებ საუბრობს და მოსახლეობას ხვალ პარლამენტის წინ დაგეგმილ აქციაზე მისვლისაკენ მოუწოდებს. პარტია საქართველოს გზაკი არჩევნების გადმოტანის ინიციატივას იურისტთა ჯგუფთან ერთად შეისწავლის, თუმცა მასში მონაწილეობას აპირებს. ამავე პოზიციაზე არიან თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა და ასევე ზვიად ძიძიგური, თუმცა ორივე მათგანი მიიჩნევს, რომ ეს ინიციატივა ხელისუფლების ინტერესს ემსახურება. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების დირიჟორობით მზადდება მორიგის სახელმწიფო გადატრიალება. ვაშინგტონის მიერ დაფუძნებულმა ორგანიზაციამ, ახალი თაობა, ახალი ინიციატივამ, რომლის დამაარსებელია IRI, ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი, საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანა სარჩელი არჩევნების მაისში გადმოტანის თაობაზე. სარჩელის დაკმაყოფილების შემთხვევაში საქართველო მიიღებს პარლამენტს, სადაც ხელისუფლება მთლიანად უზურპირებული იქნება და ამით ქვეყანაში სამუდამოდ აღიკვეთება ეროვნული ძალების მოღვაწეობა. ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მიმართავთ საქართველოს მოსახლეობას ხვალ 17 თებერვალს
შემოვერთნენ ჩვენს მიერ ორგანიზებულ მიტინგს. სახელისუფლების სურვილი გააკეთონ და განახორციელონ ასეთი ტიპის ნაბიჯი არჩევნების გადმოტანასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კოალიცია ქართულ ოცნებას, ჩვენ მზად ვიყავით იმისთვისაც, რომ მაისში ჩატარებულიყო არჩევნები, ასე რომ ჩვენთვის ეს არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს. ოქტომბრის ნაცვლად ხელისუფლება ჩვენ საპარლამენტო არჩევნებში ასეთ შემთხვევაში დავამარცხებთ მაისში. ყველა არჩევნები, რომელიც ჩატარდა საქართველოში ბოლო წლების მანძილზე, ყველა არჩევნები ჩატარდა არჩევნების თარიღის შეცვლით. ეს ბუნებრივია, ხელისუფლებას აძლევს უპირატესობას, იმიტომ რომ როცა მთელ პოლიტიკურ სპექტრს გონია, რომ სიტყვაზე არჩევნები ტარდება ერთ სეზონზე და სინამდვილეში მე არჩევნები ტარდება სრულიად სხვა დროს და ინფორმირებული არის ამის შესახებ მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალა, ბუნებრივია, რომ ეს ამ ერთ პოლიტიკურ ძალას აძლევს უპირატესობას. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები არავის არ მოუთხოვია, ისე ჩატარდა ვადამდე 2008 წლის იანვარში. საპარლამენტო არჩევნები 2008 წელს, რომელიც ასევე მაშინ შემოდგომაზე იყო დანიშნული, მერე ჩატარდა გაზაფხულზე და ადგილობრივი არჩევნები 9 აპრილის აქციების დროს იქნა გამოცხადებული, რომ ჩატარდებოდა 2010 წლის გაზაფხულზე, წესით ისიც ჩატარებული უნდა ყოფილიყო შემოდგომაზე. მოვასწრებთ მომზადებას, არ მოვასწრებთ, კოალიციასთან ერთად მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას თუ დამოუკიდებლად მივიღებთ, ეს იქნება კიდევ ერთი, მაშინ თუ მოხდა ისე, რომ და საქართველოს პრეზიდენტი საერთოდ ჩვევი არჩევნებს აცხადებს, წინასწარ არასდროს არავისთვის ცნობილი არ არის როდის არის არჩევნები, თვითონ საარჩევნო კამპანიაში იმყოფება და შემდეგ უკვე ნიშნავს არჩევნებს. ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენი მზადყოფნა საზოგადოების მომზადება იქნება არჩევნებისთვის. რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო, ცენტრალური საარჩევნო კომისია იმის შესაბამისად იმოქმედებს. არჩევნების კანონით დადგენილ ვადებში ჩასატარებლად კი ყოველთვის მზად არის. ამის შესახებ ჟურნალისტებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მზურაბ ხარატიშვილმა განუცხადა. მისი თქმით, სამუშაო გეგმის თანახმად კომისია არჩევნების ოქტომბერში ჩატარებისათვის ემზადება, მაგრამ თუ კანონით ვადამდელი არჩევნები იქნება გათვალისწინებული, კომისია ამისთვისაც მზად არის. ჩვენი ყველა სამუშაო გეგმით, დღევანდელით ჩვენ მომზადებით არჩევნების ჩასატარებლად ოქტომბერში. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არის შემთხვევები, რომელიც გამდებლობის მიხედვით შეიძლება ადრე გაიმართოს და თუ გამდებლობის ეს მექანიზმები იქნება გამოყენებული, საარჩევნო კომისია ყოველთვის იქნება მზად ვადებში კონსტიტუციის და გამდებლობის მიხედვით ჩაატაროს. პრიგარეში არჩევნები საერთოდ ყოველთვის გულისხმობს, რომ შედარებით უფრო დაჩქარებული წესით ხდება ყველა პროცედურა, ყველა პროცესი. და კიდევ ერთხელ ხაზს უსმენ, რომ ჩვენ ყველა სამუშაო გეგმით მომზადებით ოქტომბრისთვის არჩევნებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს იმის ტექნიკური საშუალებები, რომ დავადი კანონით დადგენილ ვადაში რიგარეში არჩევნებით ჩავდოთ. ცენტრალური საარჩევნო კომისიის საზოგადოებრივი საკონსულტაციო საბჭოს მორიგი შეხვედრაზე საბჭოს წევრებმა საარჩევნო საკითხებში ჩართული პოლიტიკური პარტიების, საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე მედია საშუალებებისა და დამოუკიდებელ ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საქართველოს საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებები განიხილეს, მათ შორის გასაჩივრების ახალ მექანიზმებს გაეცნეს, ის ფორმირების ახალ წესსა და არჩევნების ჩატარებისათვის საფინანსო კონტროლის ახალ ბერგედებს. როგორც ჟურნალისტებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ განუცხადა, შეხვედრაზე დაინტერესებულ მხარეებთან ერთად საბჭო იმ სიახლეებზე მსჯელობდა, რაც ახალი საარჩევნო კოდექსით არის გათვალისწინებული. საზოგადოებრივი საკონსულტაციო საბჭო ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინიციატივით 2010 წლის დეკემბერში შეიქმნა და მას შემდეგ 8 შეხვედრა გამართა. დღეს იმართება ცენტრალური საარჩევნო კომისიის საკონსულტაციო საბჭოს მორიგი შეხვედრა, სადაც დაინტერესებულ მხარეებთან, ანუ პოლიტიკურ პარტიებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და მედიის წარმომადგენლებთან ერთად, ასევე ექსპერტებთან ჩვენ ვიმსჯელებთ იმ სიახლეებზე, რომელიც ახალი საარჩევნო კოდექსით არის გათვალისწინებული, იმ გამოწვევებზე, იმ ტექნიკურ სირთულეებზე თუ გადალახვის გზებზე, რომელიც ახალი კოდექსის მიღებასთან არის დაკავშირებული. ცესკოს საზოგადოებრივი საკონსულტაციო საბჭოზე განხილული იქნა საარჩევნო კოდექსში შეტანილი ბოლო დროს განხორციელებული ცვლილებები. მინდა გითხრათ, რომ საარჩევნო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები და ასევე ცვლილებები მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში მნიშვნელოვნად აუარესებს საარჩევნო გარემოს. ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების თვალსაზრისით და ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის თავისუფალ და კონკურენტულ წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებას.
Arasam Tavrobo da media organizația bispetiția Zeki Asa Mustadze Meti Helmut Zeradapic Sirda Coaliția Arcevani Stavisul Clebisatus Cevris Magda Popiașvili Simpormații Petiția Ze Electronul Helmut Zeradapic Agrzel de Bahvalki Sakanum de Blu Inițiativa Stanirta de Parlament Gadaicema Ohlo Zrebși Campanii S. Schengeheba Webgordida Socialul Cel Facebook și specialul Rick Verdi Amokmed de Besaidane Cazoga Dueba Dacă Gmili Honisie Bebișe Sahab Informația Smirebs Petiția și Romusat Arasam Tavrobo da media organizația Mamuat Zeres Heli Natcomier Arsamtavrobo organizațiebisa da mediis წარმომადგენლების სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების მნიშვნელობას აცნობიერებენ და ამ საკითხთან დაკავშირებით 2011 წლის დეკემბერში მიღებულ საკანონმდებლო ცვლილებებს კატეგორიულად მიუღებლად მიიჩნევენ. Ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მიიღო პარლამენტმა დეკემბრის თვეში, ლახავს არამხოლოდ კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტების თუ კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციის თუ მედია ორგანიზაციების უფლებებს, არამედ ის ლახავს თითოეული ამომრჩევლის უფლებას და თითოეული ეხება თითოეულ ჩვენგანს და ამ ფორმის თითოეულ მოქალაქეს. აი სწორედ აი ამ ინფორმაციის მიტანა ძალიან მნიშვნელოვანი მოქალაქეებამდე და მათი ჩართვა ამ კამპანიაში იმისათვის, რომ ეს პეტიცია, რომელიც ხალხი ოფიციალურად შევა პარლამენტში, რეალური შედეგი გამოიღოს, ანუ პარლამენტი იძულებული გახდეს შეცვალოს კანონი იმისათვის, რომ ის დაუბრუნდეს რაღაცა ნორმალურ საკანონმდებლო ჩარჩოებს. მთავარი პრობლემები ეს არის, რომ არამარძომიერი შეზღუდვები არის დაწესებული როგორც არასამთავრობო სექტორისათვის, ისე ფიზიკური პირებისათვის, პარტიებისთვის არის დრაკონული პირობები აბსოლუტურად და აგდებს არათანაბარ ვითარებაში მართულ პარტიასთან და სწორედ ამის გამო სწორებისკენ არის მიმართული ის პეტიციაც, რომელსაც დღეს საზოგადოების წარმომადგენლები აწერს. Შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით კი ეგრიკას კუთვნილ ტვირთის დაზიანების შესახებ უწყება მხოლოდ 5 დღის შემდეგ შეიტყო 14 თებერვალს ეგრიკას წარმომადგენელთა პრესკონფერენციაზე. თუმცა ეგრიკას კუთვნილი Mercedes-Benz-ის მარკის მიკროავტობუსი ბათუმის პორტში შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 9 თებერვალს 13 საათზე შევიდა და საბაჟო კონტროლის გავლის მიზნით ტვირთი ზედაპირულად კანონის ყველა წესის დაცვით დაათვალიერეს. Samsahuris informații tigri ca sarmomat genleb, sam procedura ze dastreba, armul tovies, tvirtikit, itel de repanși, armul hvedrila. Microautobusim holod misi sabargulis, șesamot smeblat gaixnada, amave metodit sabajo proceduris tanahmat, hvela automobili toalir de barata, ara declari rebuli tvirtis, sakartveloși, șemoda, nașe izhodos. Igrigas kutmil tvirtan dacă și rebuli sabajo procedurebis dastrule, bișemdek informația batumi sportis administrația smiețode, microautobusi batumi sa containerul terminal și gada iguanes. Microautobus igrigam, portis sa containerul terminal. Alidan 9 თებერვალსვე 18 საათზე გაიყვანა. Პრეტენზიები ტვირთის დაზიანების თაობაზე კი მიკროავტობუსის გაყვანის დროს არ გამოთქვა. Შემოსავლების სამსახური აცხადებს, რომ კანონით დადგენილი წესებით მოქმედებს და მისთვის გაუგებარი და მიუღებელია განცხადებები ბათუმის პორტში ტვირთის შესაძლო დაზიანების შესახებ. Სამხედრო სავალდებულო სამსახურის ვადა 15 თვემდე გაიზრდება. Შესაბამისი ცვლილება სამხედრო ვალდებულებისა და სამხედრო სამსახურის შესახებ კანონში შედის. Კანონპროექტის ინიციატორის თავდაცვისა და უსიშროების კომიტეტის წევრის კახაბერ სუხიშვილის განცხადებით, ცვლილებები მხოლოდ არმიას ეხება, ანუ მათ ვინც ჯარში უკვე მსახურობს. Საპარლამენტო უმცირესობა კი ამ კანონპროექტს ჯერ არ გაცნობია, თუმცა არ გამორიცხავს, რომ ეს ინიციატივა მოახლოებულ არჩევნებს უკავშირდებოდეს. Შეიძლება ეს დაუკავშიროთ რეზერვის გამომართავ სისტემას ზოგადად, შეიძლება ეს დაუკავშიროთ ასევე არჩევნებს მოახლოებულს, რომ შესაძლებელი ადამიანები რეზერვში გაწეული იყვნენ მაშინ, როცა არჩევნები კარს მოგვადგება, მე არც ამას არ გამორიცხავ. ყოველ შემთხვევაში ის, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროში ამ კუთხით ყველაფერი წესრიგში არ არის, ეს ფაქტია. ნატო სტანდარტებთან მიახლოება, ეს არის ოფიციალური, ასე ვთქვათ, საბაბი იმისთვის, რომ გაიზარდოს შემადგენლობა, რომელმაც უნდა ჩაანაცვლოს საკონტრაქტო სამსახურით გათვალისწინებული ჯარისკაცების ყოფნა ქართულ არმიაში, ვინაიდან ეს არის ბიუჯეტთან დაკავშირებული სერიოზული პრობლემა. გარდა ამისა, მოგესწრებათ, რომ საქართველომ აიღო შეერთებული შტატების წინაშე ვალდებულება, რომ ISAF-ის პროგრამაში კიდევ ჩართავს ერთ ბატალიონს, ეს გულისხმობს, რომ ქვეყნიდან საკონტრაქტო მოსამსახურეთა გადინება იქნება, ასე ვთქვათ, გარანტირებული. Რეორგანიზაციას ჩავატარებ ჯარში იმის გამო, რომ ნატო სტანდარტებთან იყოს მიახლოებული. ნატოს არის აქვს საუკეთესო სამხედრო სტანდარტები, ამიტომ ეს მისასალმებელია მხოლოდ და მხოლოდ.
საქართველოს დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების ფორპოსტის იმიჯისაგან ძალიან შორს არის. ამგვარი შეფასება რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა საქართველოში შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების საკითხებზე მომუშავე გაეროს სპეციალური მომხსენებლის მაინდა კიაის ვიზიტის შემაჯამებელ პრესრელისთან დაკავშირებით. უწყების განცხადებაში ის ფაქტებია მოყვანილი, რომლებიც კაიას ვიზიტის შემდეგ მომზადებულ პრესრელისში აღინიშნა. კერძოდ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო პროფკავშირების მუშაობის შეზღუდვაზე. ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერის გამო ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლებაზე, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების შევიწროებასა და არჩევნების პროცესიდან მათ განდევნაზე, ასევე მშვიდობიან პროტესტზე ზეწოლაზე ამახვილებს ყურადღებას. Შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების საკითხებზე მომუშავე გაეროს სპეციალური მომხსენებელი მაინა კიაი საქართველოს 6 თებერვალს ეწვია და წინასწარი ანგარიში 13 თებერვალს გამოაქვეყნა. Partia Salome Zurabishvili საქართველოს გზა მედია საშუალებებს მოუწოდებს სოლიდარობა გამოუცხადონ მაესტროს, რათა ტელეკომპანიის მაუწყებლობა ძველ რეჟიმს დაუბრუნდეს. Პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე მამუკა ბალიაშვილმა დღეს მედიაში არსებული მდგომარეობის შესახებაც საუბრა და განაცხადა, რომ უახლოეს დღეებში საზოგადოებას პარტია ნაციონალური არხების მონიტორინგის შედეგებს წარუდგენს. Ის შეტევა, რაც საქართველოს ხელისუფლებამ ბატონი ერასტი კიცმარიშვილის დახმარებით ტელეკომპანია მაესტროს წინააღმდეგ განახორციელა და აშკარა დანაშაულის ნიშნებს შეიცავდა და ამის შემდეგ სამართლებრივი გამოძიება და დამრღვევთა სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დღის წესრიგში არ დამდგარა, კლავს ქვეყანაში იმ დემოკრატიის მცირე ნიშნებსაც, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას გადაურჩა. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საერთაშორისო თანამეგობრობას, ადგილობრივ საზოგადოებას, ტელეკომპანიებს და მედია საშუალებებს, ზოგადად სოლიდარული ვიყოთ ტელეკომპანია მაესტროს მიმართ. Ასევე არსებობენ ნაციონალური ტელეარხები, გულისხმობ ტელეკომპანია პირველარც, ტელეკომპანია რუსთავიორს, ტელეკომპანია იმეც, რომელთა საინფორმაციო პოლიტიკაც და საინფორმაციო ეთერის ბადე იგეგმება ხელისუფალთა კაბინეტებში. Არჩევნების მოახლოებასთან ერთად სულ უფრო თვალშისაცემი ხდება ტელეკომპანია რუსთავიორის, ტელეკომპანია პირველი არხის, ტელეკომპანია იმედის რბილად რო ვთქვათ ლოიალური დამოკიდებულება საქართველოს ხელისუფლების მიმართ. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის სამი კანდიდატის ვინაობა კი უკვე ცნობილია. ნიკოლოზ ნარსიძე, ნატალია დვალისა და ლევან ნიჟარაძის კანდიდატურების პრეზიდენტმა პარლამენტს უკვე გადაუგზავნა. Სწორედ მათგან ერთ-ერთი შორენა შავარდაშვილის ადგილს დაიკავებს და ამ პოზიციაზე 2015 წლის სექტემბრამდე დარჩება. შავარდაშვილმა კი მაუწყებლის საბჭოდან წასვლა, ინტერესთა კონფლიქტის გამო გადაწყვიტა, მისმა ჟურნალმა ცხელმა შოკოლადმა რადიო მაუწყებლობის ლიცენზია მიიღო და კანონი მას ამ თანამდებობაზე დარჩენას უკვე უკრძალავდა. Სამეურვეო საბჭო კიდევ ერთმა წევრმა დატოვა, დავით აფრასიძე საჯარო სამსახურში წავიდა. სამეურვეო საბჭო დატოვა ქალბატონმა შორენა შავარდაშვილმა. Ეს განპირობებული იყო იმით, რომ ცხელმა შოკოლადმა მიიღო რადიო მაუწყებლობის ლიცენზია და მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მეურვე არ შეიძლება იყოს პირი, რომელიც ფლობს ან თანამფლობელია ლიცენზიისა მაუწყებლობის სფეროში. რა თქმა უნდა, გამოთავისუფლებულ ადგილზე მეურვის კანონი დადგენილი წესით ტარდება კონკურსი. ამ კონკურსში თავად სამეურვეო საბჭო არანაირად არ მონაწილეობს, ასევე მაუწყებლობის შესახებ კანონის მესამე თავი ძალიან კაფიოდ განსაზღვრავს, თუ როგორ ხდება მეურვეთა შერჩევა. Პირველადი შერჩევა ხორციელდება პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ, გადაცემს ამ კანდიდატურას საქართველოს პარლამენტს, უნდა იყოს სამი კანდიდატურა მაინც, რომ პირველი ეტაპი ჩაითვალოს დასრულებულად და შემდეგ საქართველოს პარლამენტში ხდება კენჭისხრა და ის კანდიდატი, რომელიც სხვებთან შედარებით დააგროვებს მეთხმებს, ხდება მეორე. ბაქოში კი რუსეთ საქართველოს ომის შესახებ გადაღებული რუსული ფილმის 8 აგვისტოს ჩვენება ჩაიშალა. ამის შესახებ სააგენტო რეგნუმ იწერს. კინოთეატრ პარკ სინემას ადმინისტრაციას ფილმის ჩვენებაზე უარის თქმის თხოვნით სოციალური ქსელის ფეისბუქის მომხმარებელთა ჯგუფმა მიმართა. ჩვენება 21 თებერვლისთვის იყო დაგეგმილი, თუმცა მიმართვის ავტორებს ამგვარი ფილმის ჩვენება დაუშვებლად მიაჩნიათ აზერბაიჯანში, რომლის წინააღმდეგაც მათი განცხადებით სომხეთმა რუსეთის მხარდაჭერით აგრესია განახორციელა. მათივე აზრით, ფილმი 8 აგვისტოს საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის აგრესიას სახლებიდან ათასობით
მიმართულებით ქართველის გასახლებას და სამხრეთ კავკასიაში რუსეთის ჰეგემონია სამართლებს. მიმართვის ავტორებმა ადმინისტრაცია იმის შესახებაც გაართხილეს, რომ თუ კინოთეატრი ფილმის ჩვენებას დაიწყებს, ისინი ბოიკოტირების საზოგადოებრივ კამპანიას ჩაატარებენ. კინოთეატრის ადმინისტრაციამ კი ფილმი გაქირავებიდან უკვე მოხსნა, ასევე გაქრა ფილმის პლაკატები. 8 აგვისტოს რეჟისორი ჯანი ფაიზიევია მთავარი გმირი ქმართან დაშორებული მოსკოველი ქსენია, რომელიც 7 წლის ვაჟ ცხინვალში მამასთან გაგზავნის. Სწორედ ამ დროს იწყება ომი და ის შვილის გამოსახსნელად თავადაც ცხინვალში ჩადის. გადაღებები მოსკოვში, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მიმდინარეობდა. 8 აგვისტო მოსკოვში სოციალურად მნიშვნელოვან პროექტად აღიარეს და ამის გამო ფილმმა რუსეთის კინოს მხარდაჭერის ფონდიდან დაფინანსება მიიღო. თითქმის მთელი ბიუჯეტი $16 მილიონი სწორედ ფონდის სახსრებით დაიფარა. Არის თუ არა მოსალოდნელი სოციალური აფეთქება ქვეყანაში? გიორგი ახვლედიანის განცხადებით, უახლოეს თვეებში შესაძლებელია ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს დევნილებისა და ფერმერების პროტესტი მოხვას. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრის თქმით, ხელისუფლებამ დევნილებს 100 კილოვატ ენერგიაზე შეღავათი მოუხსნა და ეს იმით ახსნა, რომ აქამდე მთავრობის მიერ გამოყოფილ 28 ლარიან სოციალურ დახმარებაში ელექტროენერგიის შეღავათისათვის დევნილებს 6 ლარს აჭრიდნენ, ახლა კი შეღავათი გაუქმდება და თანხაც არ ჩამოიჭრებათ. ახვლედიანის განცხადებით, ხელისუფლება ტყუის, რადგან 100 კილოვატ ელექტროენერგიას 17 ლარი შეირდება. ქრისტიან დემოკრატები ფერმერების პრობლემების შესახებაც საუბრობენ. მათ ჰიბრიდული სიმინდის დასათესად აღებული ვალის გასტუმრების ვადა ახლახან ამოეწურათ, თუმცა ქრისტიან დემოკრატების განცხადებით, ხელისუფლება ამ ხალხს საჭირო შეღავათს არ აძლევს. საქმე ეხება იმ ერთადერთი ყველაზე ხელშესახები და რეალური შეღავათის გაუქმებას, რომელიც გაუქმდა დევნილებს ამ ბოლო დღეებში. ეს გახლავთ, ერთსულ დევნილზე 100 კილოვატი ელექტროენერგიის შეღავათი. ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს იყო, ნუ რეალურად რო ვთქვათ, ამ ადამიანების ზამთარში გადარჩენის ერთადერთი რეალური შესაძლებლობა. აი ამ ცივი ზამთრის პირობებში დევნილების მდგომარეობა შეიძლება სოციალურ აფეთქებამდეც კი მივიდეს, რაც ნამდვილად ამ შემთხვევაში სასწრაფოდ არის აღმოსაფრველი და ჩვენ ძალიან კონკრეტულად ვაყენებთ საკითხს, რომ გადახედილ იქნეს ეს გადაწყვეტილება და კიდევ ერთხელ ვაყენებთ საკითხს, რომ დევნილთა და განსახლების სამინისტროს ხელმძღვანელობა, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს გარდა იმისა, რასაც ქვია დევნილებზე ზრუნვა, უნდა იქნას დათხოვნილი. 20,000 ადამიანი, ფერმერი, გლეხი თუ ინდივიდუალური კერძო მეწარმე დაზარალდა, მათ ჩაუვარდათ მოსავალი, ისინი უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და მათ ტვირთა დააწვათ უმძიმესი ისევ განვადებით გამოტანილი სათესლე მასალის თანხა, რომელიც არ არის ცოტა, ეს არის თითო ჰექტარზე დაახლოებით 350 ლარი. შესაბამისად, ჩვენ მთელი სექტემბრიდან მოყოლებული ყოველდღიური ბრძოლის შედეგად ქრისტიან დემოკრატებმა ის კი მოახერხეთ, რომ რაღაც ნაწილ ამ ადამიანებსა, რომელსაც 1 ჰექტარი ჰქონდათ, მათ გაუთავისუფლდათ ეს გადასახადი და ისინი ამ 350 ლარს არ გადაიხდიან, მაგრამ უკვე ვისაც აქვს 2 ჰექტარი და მეტი, ეს ადამიანები აღმოჩნდნენ პრაქტიკულად განწირულები. ქრისტიან დემოკრატები ჰეპატიტის მკურნალობის დიაგნოსტიკისა და პრევენციის სახელმწიფო პროგრამის შემუშავების ინიციატივით გამოდიან. მაგდანიკაშვილის განცხადებით, ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება სწორედ ჰეპატიტია და ინფიცირებულთა 95% მაღალი ფასების გამო მკურნალობას ვერ ახერხებს. ამას გარდა, ქვეყანაში დაავადების პრევენციის პროგრამები არ მოქმედებს და ის დაწესებულებები, სადაც ინფიცირების რისკი მაღალია, სათანადოდ არ კონტროლდება. ქრისტიან დემოკრატებისთვის მიუღებელია ის უპასუხისმგებლო გულგრილი დამოკიდებულება, რომელსაც ხელისუფლება ავლენს წლების განმავლობაში ცეჰეპატიტით დაავადებული ადამიანების მიმართ, როდესაც ქვეყანაში არ მოქმედებს ცეჰეპატიტის მკურნალობის დიაგნოსტიკის და პრევენციის არცერთი პროგრამა, მაშინ როდესაც ამ დაავადებამ უკვე მიიღო შემაშფოთებლად ფართო გავრცელება ქვეყანაში და საქართველო გადაიქცა ლიდერ ქვეყანად რეგიონში ცეჰეპატიტის გავრცელების თვალსაზრისით. ძალიან ესე ოპტიმისტური ვარაუდით ბარი არის 200,000 ინფიცირებულზე, მაგრამ სტატისტიკა არის მხოლოდ სავარაუდო. ჯანდაცვის მინისტრი კი მაღალი სამედიცინო ტექნოლოგიების საუნივერსიტეტო კლინიკას ესტუმრა, სადაც ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკისა და მკურნალობის ახალ მეთოდებს გაეცნო. ფუნქციონალური დიაგნოსტიკის ეს მეთოდი უნიკალურია და პოსტსაბჭოთა სივრცეში მას ანალოგი არ აქვს. პოზიტრონ ემისიური ტომოგრაფიის მეშვეობით სიმსივნის ადრეულ სტადიებზე აღმოჩენა ხერხდება და მას დაავადების მკურნალობისას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. უჯრედები, რომლებიც სიმსივნად აქტიურ უჯრედებში შედიან, ამიტომ სწორედ უჯრედში, სადაც ხდება მათი საწყის ონკოლოგიური დაავადებების სერიოზული პრობლემაა მოსახლეობისთვის, ეს არის სერიოზული ფინანსური ტვირთი ოჯახებისათვის. დღეს ჩვენ
magal tehnologiul clinică și gavi artistana medrove diagnostic și metode biromelic. Și ați le văzut izle vara, martor pirul stadia ze gamo lindes, oncologiul ridava de bara, med odhmus dati procenti paciente visa și eleva gamo jam teldes, ce ni s-a erto surul e haraze, ce s-a obrobit, te sari rogori ihreba pasiam curna lobis, rogori helmi s-a stomaba ihreba mosahleobis, tavar ero titeuli dava de bulis, titeuli pacienti s-a tuis, arsebuli curna lobis, tana medrove metode bihos helmi s-a stomi. Oncologiul dava de bata, simsi nevis. Ara operațiul, iar operații șemgomi, purnaloba, schiuri amăcicare blit. Ezaris, is energia, rita, ciuem, șlit, simsin urxovlis, da, tu isat, peset abziari, agmoceni, lipirul, miore stadia, ciuem, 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 statisticit, otmozdat, hutmeti, otmozdat, procenti, struligan, corneba. Ce înseamnă samger, odrger, uproia, pian, curnaloba, vidre, europis, curneb și anturkeci. Საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი თურქეთისა და აზერბაიჯანის ეკონომიკის მინისტრებთან ერთად ბიზნეს ფორუმზე იმყოფებოდა შემაჯამებელ ბრიფინგზე ვერა ქობალია აღნიშნა რომ ჩვენ ვართ რეგიონი რომელსაც ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა აქვს აზერბაიჯანი და თურქეთი კი საქართველოს მნიშვნელოვანი პარტნიორები არიან როგორც ინვესტიციების ასევე სავაჭრო ბრუნვის კუთხით აზერბაიჯანის ეკონომიკის მინისტრის განცხადებით მნიშვნელოვანი რეგიონის ქვეყნებს შორის აქტიური ეკონომიკური თანამშრომლობა თურქეთის ეკონომიკის მინისტრმა კი საქართველოს თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის უკვე მიმდინარე პროექტ შესახები საუბრა. Ფორუმის დასრულების შემდეგ ბიზნესმენებს უკვე აქვთ საშუალება ორმხრივი შეხვედრები გამართონ და მოლაპარაკება პოტენციურ ბიზნეს პარტნიორებთან შესაბამისი სექტორების მიხედვით აწარმოონ. დღევანდელი ფორუმი არის პირველი ესეთი ფორუმი, სადაც სამი ქვეყნის მინისტრი ერთად ბიზნესთან ერთად საუბრობთ ამ საკითხებზე. Ჩვენ ვართ რეგიონი, სადაც საქართველოსთვის ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი პარტნიორი, ორი ქვეყანა, ვისთანაც ყველაზე მაღალი სავაჭრო ბრუნვა გვაქვს, ორი ქვეყანა, რომლებიც შედიან ხუთეულში ჩვენი საინვესტიციო მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს ბიზნეს ფორუმი იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი წინ იმისთვის, რომ გავაღრმავოთ ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობა და ვაჩვენოთ არა მხოლოდ მთელ რეგიონს, არამედ მთელ მსოფლიოს, რომ ეს არის მომავლის რეგიონი. რეგიონალური თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოში აზერბაიჯანმა ბოლო 5 წლის მანძილზე 800 მილიონის ინვესტიცია განახორციელა. საქართველოში რეგისტრირებულია 272 აზერბაიჯანული კომპანია და დასაქმებულია 700 ადამიანი. მნიშვნელოვანია, რომ ხორციელდება ბაქო-თბილისი-ყარსის და ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის პროექტები. დღევანდელი ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი შეხვედრა დაგეგმილია ყარსში, აგვისტოში კი ფორუმი აზერბაიჯანში გაიმართება. Probkavshirebis gaertianeba ki kartvel mezghovorta uplebebis dasatsabats sakartvelos khelisuplebas ori konvencis ratifitsirebisaken mouzodebs. Pirveli zghavsnobashi shromis shesakheb konvencia, romelits shromis saerteshorisa organizatsiam 2006 tsels miigo. Konvencias sakartvelos mtavrobats uertdeba, tumtsa imisatvis romis kanonad iktses 30 kveqnis mkhardajera sajiro. Meore ki shromis saerteshorisa organizatsiis 195 konvencia gakhlavt, romelits mezghovorta piradi dokumentatsiis gaqalbebis shesadzleblobas gamoritskhavs. Irakli Petriashvilis ganzkhadebit Probkav შირებს მიაჩნია რომ მეზღვაურების საბუთები რეგულარულად უნდა შემოწმდეს საზღვაო ადმინისტრაციამ კი კომპანიების მიერ გაფორმებული კონტრაქტები და მათი საქმიანობა მუდმივად გააკონტროლოს. პროფკავშირების ინფორმაციით საქართველოში 3000 მეზღვაურია და მათგან მხოლოდ 1000-მდე უფლებაა დაცული. მესამე წელია საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება ითხოვს საკანონმდებლო ხელისუფლებისგან რატიფიცირებას ორი კონვენციის. Ერთი გახლავთ 2006 წელს მიღებული, რომელიც ზღვაოსნობაში შრომის სტანდარტების შესახებ გახლავთ, სადაც გახლავთ ორი პირობა. Ერთი პირობა არის ის, რომ 30-მდე ქვეყანამ უნდა მოაწეროს და მადლობა ღმერთს, რომ საქართველოს მთავრობამ გამოთქვა სურვილი, რომ შეუერთეს ამ კონვენციას. Ის გახლავთ 22 ქვეყანა და მოუწოდებ მთავრობას, რომ იმუშაოს შესაბამის ქვეყნებთან, რათა კანონად იქცეს და ვალდებულებად იქცეს ეს კონვენცია, იმიტომ რომ როგორც მოგახსენით, 30 ქვეყანის მიერ უნდა იყოს რატიფიცირებული იმისთვის, რომ კანონად ვაქციოთ და ვალდებულებად ვაქციოთ ეს იმ ქვეყნებისთვის, სადაც ჩვენი მეზღვაურები მიემართებიან სამუშაოდ.
Azovis Hvashiki Samashuela operația Grzeldeba, Ucrainul imediat se informează, Hrinul Stoiova și Mahodrili, chemist Asahmare Blachem, Hovisat Gilzer, Amderimet, Inul Gerelimimimita, chemist Hriaz Hvashi, Gagwanagi, Savaraudet, Dresmo Hrteba. Hamaldi Seki, Vaš Smashuela, Bisakov, Sada Sasmel, Sandrom, De Virtum, Prenebidenat, De Androgos, Kushingairkwa, Port Embryu, Kistia, Hlovis, Hrinul Bishori, Skache, Dil, Turtmzidze, Ori Kartuli, Mezgauricim, Opebet, Mzamat, Vine, Obama, Tabze, Usnobie. Turtmzidze, Sakartul, Smokala, Kevtanerte, Azerbaijan, Turkida, Ucrainul, Mezgaura, Bicarien, Azovis. În mișcămo Ian Riz Bolus care în am da mișcăm ma vlubașic în ulis bloca dași a tobit homal de așteptă. Vreți să zilele care mi-aș adăuga că de ori adamieni moi gînă să ulis cadăție biterii pacienții reperaluri să avem opusdam trobi centrșii mei urgem mehute clinicuri să avem opusia matasebole. Bolotstă 8 saate izgar ma vlubașic imi matahilobis probleme bitem xolodert clinica să 8 adamieni ma miagit ha că de ori pacienții androm de staționar șirceba de anarcinevski dahmane baat gilzi ahmoțin este sinim curnalobes. Sahlis pirobebshi gaagrzeleben. Tvis bolomde ki sinoptikosebi kvav tsvaleba damints elian, mati prognozit 20-21 februarisatvis temperatura shedarebit moimatebs, tumtsa aramdgradi amindi tvis bolomde shenarchundeba. Sunt საქართველოს catolicos patriarchi, უწმინდესი დაუნედარესი ილია მეორე, დღეს გერმანია იერუსალიმში მიემგზავრება, patriarchi თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან 18 საათისათვის გაფრინდება. Საპატრიარქოს ინფორმაციით უწმინდესის ვიზიტი ისრაელში არაოფიციალურია და იქ ჩასვლის სურვილი თავად გამოთქვა. Იგეგმება ილია მეორე შეხვედრა იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიის პატრიარქთან უნედარეს თეოფილე მესამესთან. Sunt საქართველოს catolicos patriarchi, ისრაელში ერთი კვირით დარჩება და სამშობლოში 24 თებერვალს დაბრუნდება. Ხალხის პარტია კი აჭარის მასშტაბით სტუდენტებისათვის დასახმარებლად ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. Პარტიის წევრთა განცხადებით იმ სტუდენტებს, რომლებიც სახელმწიფო სასწავლებლებში ირიცხებიან, მაგრამ სწავლის საფასურს ვერ იხდიან, დახმარება სჭირდებათ. Ახალხის პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელის აზრით, მძიმე სოციალური პირობების მქონე სტუდენტებისათვის განათლება უფასო უნდა იყოს, ინიციატივის თანახმად სტუდენტებისთვის სწავლის საფასურის ხარჯები ადგილობრივი ბიუჯეტიდან უნდა დაიფაროს. Agnișul lui Helcerebe, care este un tavor, este un tavor, este un inițiativ, ce e, este un mare sabiu și, ca să mă gândesc, satanatul s-a gândit la sabiu, ce e, sulele pe. Meu picrop, SRS, este realul inițiativa, romelic, argaucir de bani, ateris biuget, am inițiativ, ce sulele pe. Ce e, spridan, halkis partia, dacă vă lăsați, da, mini romelic, am inițiativ, stau ce sunt hars, vă lăgunesc, vihmar, o agnișul inițiativa și sudes, im studente bisacetul tot, romlevi ceariți culiarian, da, romlevi ceariți culiarian, mama o și sahem tipul institutului.